საქართველოს ეკონომიკური სიდუხჭირის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიზეზი არის წვრილი და საშუალო ბიზნესის არარსებობა ქვეყანაში. რა თქმა უნდა, ამის საფუძველი ისიც არის, რომ მოქალაქეები და უმრავლესობა ამ ქვეყანაში ღარიბია და საკუთარი ეკონომიკური საქმიანობის დაწყების საშუალება მას ფაქტიურად არ აქვს. მაგრამ სამწუხაროდ ამას აქვს პოლიტიკური საფუძველიც, ხელისუფლებასაც აწყობს, რომ განსაკუთრებით საშუალო ბიზნესი განვითარებული არ იყოს. იმიტომ რომ თუ საშუალო ბიზნესი კარგად მოიკიდებს ფეხს საქართველოში, მაშინ ოპონენტები გამოუჩნდებიან პოლიტიკურად საშიშები ხელისუფლებას. ანუ პოლიტიკური პარტიები, რომლებიც არსებობენ, ასე ვთქვათ, და სულ ზღაფავენ, მომაგრდებიან და სერიოზულ წინააღმდეგობას გაუწევენ ხელისუფლებას. ეს ხელისუფლებას კარგად ესმის, რა თქმა უნდა, არა მარტო ამ ხელისუფლებას, წინა ხელისუფლებამაც იცოდეს კარგად. ამიტომ მათ ურჩევნიათ ჰქონდეთ იყოს რამოდენიმე შედარებით მსხვილი ბიზნესი საქართველოში, შედარებით, რა თქმა უნდა, და ეს მეტნაკლებად მსხვილი ბიზნესიც რამდენი უნდა იყოს საქართველოში? ნუ 5, 7, 10. 10 კაცის მოთვინიერება უფრო იულია, ვიდრე 50-ის, 100-ის, 500-ისა და 1000-ის. ჩვენ ამას ვხედავთ კიდეც, არა? ვინც რაღაცა, ასე ვთქვათ, წინააღმდეგობას ბედავს, მათ ყველა შესაძლო ხერხით აიძულებენ საკუთარი პოზიციების დათმობას. ჩვენ ამას ვხედავთ და კიდევ ვნახავთ, რა თქმა უნდა. ასე რომ წვრილი და საშუალო ბიზნესის არარსებობის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საფუძველი არის ხელისუფლების პოლიტიკური ნება მუდამ იყოს ქვეყნის სათავეში. ეს სამწუხაროა, მაგრამ ფაქტია.